მე ახლა მოგიყვებით ქალის ისტორიას, რომელიც არასდროს მდგარა დიდ სცენაზე. თუმცა მის ცხოვრება სხვანაირად რომ წასულიყო, დღეს შეიძლება მსოფლიო მნიშვნელობის მეგა ვარსკვლავი ყოფილიყო. ხატუნა, როგორ მოხდა, რომ ფართო მაყურებელი არ გიცნობთ? რა არის მიზეზი იმისი, რომ არასდროს გართხართ დიდ სცენას? ჯერ ესეთი არც ერთი თვისება არ გამაჩნია, ის თვისება, რომელიც საჭიროა ადამიანს ჰქონდეს პოპულარობისთვის. აი ეს რაღაცა მიზანს სწრაფვა და იქ ისე ის შეძო. მე უკვე სხვადასხვა ბარებში მღერით. რო არ იყოს, მე არ ვიცი რა დამემართა. აი აქ რო ავდივარ აი სცენაზე, ყველაფერი მაინცდება. ხდება სრული და აი გარდასახვა. ჩემი და წები სხვა ადამიანი, სხვა ხალხი, რომელიც შესული ვარ ბოლომდე სიმღერაში, ერთლიანად გადმოცემ ჩემ ემოციას, როგორ შემიძლია ბოლომდე ვიხარჯები და ამით ვარ ძალიან ბედნიერი. ეს არის აი აუწერელი, ენით აუწერელი განსხვავდება სასიამოვნო. რაღაცა ძალიან ერთობ ვიქნათ, რასაც გას ვიღებ, ეს არის უდიდეს რამ, მიდის დიალოგი. თითოეულ მსმენელს ვგრძნობ და მათთან შევდივარ და ვეფერები, ვესიყვარულები და იქიდანაც რომ აბსოლუტურად აი ზუსტად იგივეს ვიღებ, ეს ჩემს არის ყველაზე დიდი სისავსე ცხოვრებაში. მაქვს სხვა ემოცია, სხვა დაკვირვა, სხვა პოზიტივია, რაც მე მაწონს. სცენა არის ჩემი ადგილი და რა ვქნა. ოჯახს რომ არ შეეშალა ხელი და გაყოლოდით თეატრალურ და მუსიკალურ კარიერას? აი უკვე ხო, არა, არა, შეიძლებოდა ნამდვილად სხვანაირად ყოფილიყო. აი ხა გეთანხმები ეს რა კარგია. ეს იყო ოცნება. ეს იყო ჩემი ოცნება ბავშვობიდან. დიდი სცენა, დიდი სცენა არა, უფრო სწორედ აი თეატრალური ნიჩი გამაჩნდა და მინდოდა ძალიან თეატრალურზე ჩაფარე. ხო. მინდოდა სცენაზე დგომა, სპექტაკლებში თამაში და ასე შემდეგ, მაგრამ ამას ამჩნევდა ყველა. ამას შეიძლება დაფარული ყოფილიყო, იმიტომ რომ ორი წლიდან პატარა რო ვიყავ, ხეც ნაცნობებს შეიკრიბებ და აბა იმღერე იცე ყვა ის გაკეთეთ, მე მქონდა პაროდიის უნარი ძალიან დიდი და ეს თავისით, აი ეს გააკეთე ხა ბაბუას და პატარა ბავშვი ბაბუებს, ბებიებს. ნუ ეს წავიდა მე სკოლაში მოკეთ. არ გავჩერებულარ, აი სიარო ადანჯომდე ხო ამბანის მიხედვით. ბავშვები როგორ ყვებიან, გაკვეთილ ხმა, იმიტაცია, ყველაფერი, მოძრაობა, მიმიკები, ეს თავისი. და იმდენად შემაწუხა მე ამ ნიჭმა, რომ მინდოდა, რომ მინდოდა რა ამის რეალიზაცია. ო, კარა, რამდენიმე მითამაშია ოტელოს ფილორ და დესდემონას და ერთხელ ბაბუა ჩემია სახში და შემოიხედა, დავიღუპეთო, დაიბარა მშობლები. ბავშვი მარტო ლაპარაკობს ცენ. ანუ ხო ხვდები, იმდენად მოზღავებული მქონდა ეს ნიჭი ამ თეატრალურ კომედიაში, ფაქტობრივად ტრაგიკულ როლებს შეც.
შემეძლო, იმიტომ რომ ვითამაშე რუსთავის წერე დარბაში ერთხელ ოთარანთქრები ინსტიტუტიდან დავდგები. მოკლედ, აი იმდენად მაწუხებდა ეს მომენტი, რომ ამისი რეალიზაცია რო არ მომეხდინა, ალბათ გავსკდებოდი შუაში და მოკლედ მოხდა ის, რომ დავამთავრე სკოლა და ჩავაბარო სადაც. მოიწვია мама ჩემ ანათესაობა. შეიკრება ყველა მთელი ნათესაობა ჩემსკენ, мама ჩემი ცალკე. დაკარგავთ სულ ყველას. არტისტის შვილი მინდა ახლა მე? საურჯალაღონიას. ხო შეგეძლოთ რომ წინააღმდეგობა გაგეწია თუ არა? აი ეგ არის მთელი თემი ჩემი. ვერა, ვერ შეძლო. მორჩილი ბავში, ვერ წარმომედგინა ხო მშობლის წინა, ხო იცი როგორი დროა. მშობლის წინაამდე როგორ წავსვიყავ? мама ჩემ მეურმე არა და მე ალბათ დადი სახლიდან რომ კაცის მეურმე ამოეწერე, ჩემი შვილი აღარ იქნებოდა როგორ გამიგზელი. ძალიან შეშარა ბავში, კურდღელი აღმოჩდი და ეხლა კი ნანობს. რამდენჯერ ნახა ჩემი სიტუაცია თქვა. თავის დაბადების დღეზე ხალხი რო შეიკრებებოდა, ეგ მიდი რა გააკეთე რა ზაურა და რო ვაკეთებდი мама ჩემ და იხოცებოდა სულ ყველა. უხაროდა მაშინ ჩვენ ცხოვრობთ ერთად მე და ჩემი საყვარელი მშობლები, ჩემი დედიკო ქალბატონი ალბინა და ბატონი ზაური. აი ეს არის ეს ლეგენდარული ბატონი ზაური. მეორე მისღა ზაურიო, ხათუნა ნახო, ისეთ კარგი გამონკა, ისეთ კარგად გამოვიდა, რომ თალაზ უნდა ჩააბაროს. მე ვთხარი, სახელდაბარი შეიცვალოს. და მე ჩააბარო თეატრს. პასპორტი შეიცვალოს. მე დამბრალს ხარ. 17 წელს. ვინმობდა წარამარა 40 წლამდე არ მათხოვებ, 40 წლამდე არ მათხოვებ, 40 იმდენი ვიზაცარო. 14 წელს გადათხოვდი? არ გადათხოვებ. 40 წლამდე შეუსრულე და ეხა უკვე მომცანება და ნახოთ აბა რა იქნება. ამ ყველაფერს ნანობ რომ დაუშალე გათხოვება, ოჯახშიგნა. ძამნანობ. ძალიან დავაშავეთ მე და ჩემო. სწორზაზე ვერ დავაპენეთ. სწორზაზე რომ ჩაებარებინა თეატრს და ყოფილიყო ის რაც მას თვითონ მოწონდა. მოკლედ მოხდა ისე ჩემო მაიკო რომ არცდი ამ გზას. იქაც რაღაცა ნუ თვით რეალიზაცია პოვე მაინც. მე თავი რითი გაქონდა თქვა თუ. რითი გამქონდა და რომ დავამთავრე ინსტიტუტი. მე როგორც მივხვდი როცა გისმენდი დიდი თქვენი ნამდვილი პროფესია რაც გიწერიათ დიდი პედაგოგი. არ გიყვართ. ხო ნუ ეხა იქით რა რა გავაკეთე იცით? იქაც გადავიტანე რაღაცა შემოქმედება გაკვეთილებში, რაღაცების სპექტაკლი. ან ბავშვებს ამზადებდი? ბავშვებს ამზადებდი ინგლისურში. აკე, ვერა, საბურთალო თუ ვინმე უსწავლე ინგლისური, ყველა ბავშვს მე ვასწავლე. ეს არის მონოტონური, რუტინული, საჩინელი, დაუფასებელი შრომა. მე დავიღალე რა, იმიტომ რომ არანაირი აი როგორ გითხრათ, ადაჩა უკაცრავად ფოსურის. არ არის რა, დებდებ და გავგიჟდი რა შევეშვი. ევეშტე ხო დავრჩი ისე. ამ დროს მირეკავს ჩემი მეგობარი შესაძესღაროში, ესე თუ შეიძლება, ესე თუ შეიძლება, რომ არ იმღერო წამო კლუბში იმაშ და არსად არ მივდიოდი მარტო სუფრებზე, იцоცხლე, ცეკვა, სიმღერა, ვიდის ხატუნა და ხმას ვკარგავდი. მეორე დღეს ვერ ვლაპარაკობდი იმის გამგერებს. რომელი ეპიზოდი ძალიან დამაფიქრებელი, კურსელი რომ შეგხვდათ ქუჩაში და რატოღაც თქვენს კურსელებს ეგონათ რომ წასული იყავით. აგულიერის თავის არის ყოველ საერთოდ გამოფენაში არ მივიღე ამ ნაწილი. არა, შენაკ რა გინდა, მე ვთქვი რა გავაკეთე. გოგო, შე ჰოლივუდში მგონი ხარ, ხარ გააფრთხე. ვაფშე, აბა რატო არ ჩახარ? ჰოლივუდში არა ის მე მოგეგე ბა. იქ ბავშვებს ამზადებდი. მოკეთ მოხდა ისე რომ ვოკალისტი გოგო ჭირდებოდა და ამ გოგომ დამიკრა, მოვეწონეთ, ამიყვარეს და პროგრამა გავაკეთეთ რაღაცა და მოკეთ დაიწყო ამ ბარიდან. ეს იყო ბარი ტუკანი ქიაჩელზე, რომელიც ძალიან კარგად მახსედება ეს პერიოდი. ყველაზე ლამაზი და ისეთ საოცარი პერიოდი იყო და იმდენი ხალხი დადიოდა, ყოველ დღე იყო აშლაგი. კი. ყოველ დღე იყო აშლაგი და ტუკანიდან დაიწყო მე ეს ჩემი კაფე ბარში სიარული. კლუბ სიარული, ეს იყო ჩემი პირველი ადგილი, სადაც მოკლედ აი ესე რაღაც პატარა მაინც ჩემი ჭია გავახარე და სხვათაშორის ხალხსაც მოწმდა. არ მინდა რომ თქვა ეხა რაღაცა ამ პარტავნებაში არ ჩამთოთ, მაგრამ იმან მომცამე სტიმული რომ გამეგზელი, რომ ნახე ადამიანების ბედნიერი სახეები და ის გადატვირთული დარბაზი თუ რა ერქვა. მოკლედ ამის შემდეგ მეორე კლუბში, კლუბიდან კლუბში სიარულის დროს, ნუ თუ არც ერთხელ არ იყო შემთხვევა ვინმეს რომ მე თქვა რომ წამოდი ხათუნა დიდ სცენაზე დადეკი რა მაგრა ღერი რა გინდა შენ ამაში? ხო იყო ესეთი შემთხვევებიც, მაგრამ რატომღაც მე უკვე ავთოვანებაც მინახავს და ნუ გამოვარდა ერთ კაცი მეცა რომ წაიყვანო ისე მე რაღაცა ჩაიშალა რაღაცა ისშლება არაფერი წინ არ მიდის და ის ის პირველ ნახევარში გაქვს აბსოლუტურად განსხვავებული ძალიან რუტინული სამსახური ძალიან მომაბეზრებელი საშინ არა ქსეროქსი არა ცოტა რო დახვეწილია სკანერი ქვია, მაგრამ ხო სკანერთან. კი, გინაცვალე, ესე მოხდა სულეთ შემთხვევით აღმოჩდი, აბსოლუტურად შემთხვევით და რამდენიმე წელი ვმუშაობ. ეს არის ერთ პატარა საშინელი კატორღული. ხო.
ჩემთვის მიუღებელი, აუტანელი. 9-დან 6-მდე ციხე, მიწკაპებით თავისი 5 წუთი ვერსადრო ვერ გახვალ, თუ გახვალ და დაურეკო. მე მიდიხარ კლუბში და მღერი ხარ. ნუ ეს იმედი ვაი რომ იქ რაღაცა საყვარელი საქმე მაინც გამაჩნია. მარტოობა არ არის ძნელი ხათუნა. მარტოობა არის საშინელება. ხო შეიძლება რომ არ ყავს მეუღლე, მაგრამ ყავდეს შვილი, მაგრამ ნუ ისევ ამ ოჯახის ტრადიციებს ვერ გადავახდი, ვერ გადავაბიჯე იქ ძმა, რომელიც არანაკლებ მამაჩებს. ხო. ქართველი. კი ბატონო. ძმა, მადანო, ვერ მივდივა რა ამ წინააღმდეგ, რა ვქნა, მორჩილი ადამიანი ვარ. შეიძლება ასე ცხოვრება, სულ სხვას რომ უწევა. ხო, აი რა ვქნა. მაგრამ ასე ცხოვრობენ ქართველი ქალები. ასე ცხოვრობენ ქართველი ქალები, ეს არის ჩვენი რეალობა სამწუხაროდ და ვერ გაკეთე და ნუ მოკეთე, არ ვიცი, მაგრამ მე ხე იმედი გადაწურული არა მაქვს მაიკო. ეგება გამოშტეს ვიღაც ადამიანი და პირად ცხოვრობაც კონდეს, რა ნახოთ. ასე რომ ხა არ მინდა ეს ძალიან ეს ტრაგიკული იმით დავიყვანო ჩემ პირიქით. ეს სულაც არ არის არაფერი. პირიქი ძალიან მადლობელი ვარ, კმაყოფილი ვარ ყოფილი. რაღაც არის ეთყობა რომ სწორი მიმართულებით ერთხელ რომ ვერ წაიყო, რაღაც ვერსად ვეღარ აღმოჩნდები. იქ სადაც საჭიროა. კიდე რუსულ სიტყვას ნუჟნე ვრემე, ნუჟნე მომენტ. არ მოხდა ჯერ. კი. რაზეც წლებად ყველაზე მეტად გული. აი ესე ის რომ არ გავაკეთე. როგორც ხალხს გეკითხებით, როგორც მომღერავთ არა. აი თუნდაც ის რომ ვთქვათ, ვინც მიყვარდა და მეხვეწებოდა გამომყევი, მამაჩემის გამო პატარა ვარ მეთქი და ყურს მოგაჭრიო. ყურს მოგაჭრიო, ცურის მოგაჭრიო და სადაც არ უნდა წახვიდე, იქიდან ამოგთხრიო და არ დაგღეჭავ, შეგჭამოდე. ხა როგორია? პატარა ხარ, რაღაცა 17-18 წელს დააბიჯე? წარმოვიდგინე დაღეჭილი ვარ უკვე მომსპარ მოჭრილი და ვერ გავაკეთე რა და ნუ მე ისე აეწყო ისე. მოკლედ ყველაფერი არის თავი და ბოლო და ამ. როგორც სიყვარულის ტრაგიკული გაქვთ. არაჩვეულებრი ადამიანი გამოჩნდა ჩემს ცხოვრებაში, მაგრამ სამწუხაროდ მე ისე მოხდა რომ ეს ადამიანი სრულად მომდოდ გარდაიცვალა და ნაჩხუბრები იყავით. ნაჩხუბრები იყავით, მინდოდა რაღაც სისულელეზე და რომ აი 5 წუთზე რომ ელოდები რომ ეს ყველაფერი ისე აღდგება და გაგძლდება და უწევ. საშინელება იყო, იმიტომ დენად იდეალური ადამიანი იყო და უნაკლო, ეს ეროვნულ ასაკში ესე რომ გამოგეგზავნა და ეგეთი რამეები ხო? აი ის იყო ეს. იქნებ გეჩვენება. დენად იდეალური იყო, არა, იმდენად კარგი იყო, რომ ალბათ საერთოდ ეს ხდება ხოლმე მოკლე ცხოვრება. ხო. ძალიან კარგი. სხვა განსაკუთრებული ადამიანი. ის მე მქვდა წილა თავი და ანუ ვერ დავაფასე. ესე მოხდა ხელიდან გაუშეს ყველაფერი და მე ვიღაც ის კრეტინული სამკები ხო იცით ხა 1000 შური შური ხო არ აჭერებს კაცობრიობა სადაც სიყვარულე სადაც სიმიათრე სადაც სილამაზე გაუცილებლად ენების ჭარტალი ამიტომ ყველა თავი უნდა შეიკავოს შეიძლება იმდენად დიდი ცუდი როლი შეასრულოს ადამიანის ცხოვრებაში რომ სამუდამო წოდვა დაიდოს ამიტომ ძალიან კორექტულები უნდა ვიყო და მით უმეტეს მე აღარიყო არაფერი მერე იმდენად მძიმეთ ვიყავი და მართლა იმდენად საოცარი ადამიანი ვიყავი, ხო იცი, შედარების მომენტი კი ყველა სხვას არის და არავინ არ ყოფის მსგავსი. მერე უკვე არაფერი ისეთი სერიოზული არ ყოფილა. ხა ვიღაც პატარ-პატარა თაყვანის ძვლები იყო, მაგრამ ღირსეული ადამიანი არ გამოჩნდა. იმიტომ რომ გათხოვებისთვის გავთხოვ, გათხოვილი მერქვას არ შემიძლია. თუ რაღაცას გააკეთე, უნდა გააკეთო სიყვარული. და ხა წარმოიდგინე ოჯახის შექმნა უსიყვარულოდ ეს რასაც ნებისმიერი საქმე სიყვარულით უნდა აკეთო და გულით და უცებ ვიღაცა რომელიც ყოველ წარმოუდგენია თუ მოვა ის სიყვარული და დამანახებს თავის თავს და მეც უპასუხებ იგივე თუ დაჯობია და იქნებით ერთად და თუ არა და შენს კარგად ვიყავდი და მეც ახ You throw me need a throw me out of my head why you never share Remember, I remember all that you said. Told me love was too plain mean. Told me you were through with me. And now you see you love me. Well, just to I
crown of rivers.